მშობლებრივ სტუმართან ერთად, ყველაზე პოზიტიურ ადამიანთან, ხატია წერეთელთან ერთად დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი ყველა გიცნობთ უკვე. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ, ისე შეგახსენეთ ჩვენი ტელეფონის ნომერს 03-2-90-36-33. დაგვირეკეთ ტელეფონზე, ხოლო მოგწერეთ SMS-ები 95-315-ზე მომწერეთ მე, ხოლო 95-313-ზე მიწერეთ ჩემს არაჩვეულებრივ პოზიტიურ ადამიანს, ჩემს სტუმარს ხატიას. ხატია, მოგესალმები კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. აი, ნუ ძალიან მიყვარს თქვენი ტელევიზია ზოგადად. იმიტომ რომ მე ფიქრობ, რომ ამ ტელევიზიას უფრო მეტი მასშტაბები უნდა ჰქონდეს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს. მართლა კარგი, აი ცი, კარგი პროდუქტს და ჯანსაღს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი. ცოტა კი დააგვიანე და ცოტა ხანი მოგვიწევს ეთერში ყოფნა, მაგრამ ხატია, მოდი მაყურებელს ვუთხრათ, რა მიზეზით დავაგვიანეთ, რომ რაიმე ისე სხვა მიზეზი არ ვფიქრონ. არა, ნუ ზოგადად ძალიან პუნქტუალური ვარ, მაგრამ გამოჩერა პატრულმა და ნუ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟმა მომთხოვა საფრთხეები, რომელიც არ მქონდა თან, იძულებული გავხდი, რომ დაუბრუნებულიყავი. რა თქმა უნდა, ახლა დაგვიანების მიზეზი რო იყო ცოტა ალღელდი, მაგრამ მეორე მხრივ მე ეს მსიამოვნებს, იმიტომ რომ საპატრულო პოლიცია რეალურად მუშაობს. დიახ, მათ დრო არ მქონდა საფრთხეები, უნდა გავეგზავნე უკან. კი დამაგვიანეს, მაგრამ არა. აი, ეხლა ეს კითხავით, ანუ ხო გცნობს პატრონ, დარწმუნებული ვარ, გცნობს. გიცნეს ხო? კომპლიმენტებს თუ გეუბნებიან ხოლმე. კი, ხშირად. და რაიმე ისეთ პატარა შეღავასაც მაინც არ გიკეთებენ? ანუ ყოფილა შემთხვევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადად კი დამღვევი მძღოლი ვარ, მაგრამ ვარღვევი სადაც იქ არავინ არ არის, კარგად ვაკონტროლებ გზას რა და თუმცა ისეთი მაინც და მაინც ამ კუთხით არა. და ის უფრო როგორც ხალხს ასე შევეპატივს. კონკრეტულად შენ საქმიერობას. მე ვიცი რომ ხარ ბიზნეს ვუმენი, შენი საქმე. რა თქმა უნდა. და პარალელურად მღერი. მე ვნახე ბევრი ინფორმაცია დღეს, რომ შენ ძალიან გიყვარს სიმღერა და შენი ჰობიც არის და შენი მეორე საქმიერობის სფეროზე პროფესიაც არის. და დებ ძალიან მხიარულ და პოზიტიურ კლიპებს. რა თქმა უნდა. იცი რა, ხათი შენ, ანუ მე მაქვს ასე თქვა ცოტა ესეთი სევდიანი კლიპების, მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ ანუ ჩვენს საზოგადოებას აკლია პოზიტივი. იცით რა, ხალხო, მთელი ინტერნეტიდან დაწყებული მედიამდე დამთავრებული უმრავლეს შემთხვევაში ხო ძალიან ნეგატიური რაღაცები მოდის და თავიდან სხვათა შორის ამ სიმღერაზე ცოტა ისე უფრო სექსუალური და რაღაც ნაირი კლიპის გადაღება მინდოდა რეალურად არ მქონდა ეგ გათვლილი, მაგრამ აი უცებ რაღაცა ამინდი შეიქმნა, თითქოს ისეთი იქ რაღაცა ქართული მარში, ბოდიში მე პოლიტიკური ტიპი არა ვარ და არც ვიცი ვინსად რას დარბის და როგორ დარბის. ხო და ნუ აი გადავწყვიტე რომ მოდი იცი რას ვიზა, აი უცებ რაღაც გავაკეთებ ისე ძალიან მაგარ ბომბას, რომ ცოტა ხნით ხალხი უბრალოდ განიტვირთება და აღარ იფიქრებს ამ რა ვიცი ვიღაცა გაუპატიურებს ქცევს თუ ნუ ყლავს. ანუ გაგვამხიარო. რა თქმა უნდა, აბარა ეს ახლა ეს სიმღერა არ არის არც ასე ვთქვათ, საკონკურსო სიმღერა, არც აკადემიური სიმღერა. მაგრამ შენ თვლი რა ხარ პროფესიონალი მომღერალი? რა თქმა უნდა, მე პროფესიონალურ სცენაზეც ვიდექიდებ, გავარ კიდეც, ეს არ არის აუცილებელი, რომ მაინც ამეთ საქართველოს. საქართველოს ცოტა უკან გადავიდეთ. აი მე ვიცი რომ იღებდი მონაწილეობას ნიჭიერში. კი ბატონო. იქაც პოზიტიურად. შენ საქართველოს ვარსკვლავში, მაგრამ რატომღაც არ ვაგიყვა. ანუ იცი რა, ეს არ არის რაღაც ისეთი განსაკუთრებული. უბრალოდ ხალხს გონია, რომ თუ იქ არ აგიყვანეს, ან თუ რაღაცა იმ კონკრეტული შოუს ელემენტი არ აღმოჩნდი ისეთი, ხო? მაშინ შენ ცუდი ხარ. ანუ ეს ასე თქვა, ძალიან დიდი გავლენა აქვს მედიას, რა? მე მესმის ძალიან კარგად პიარი ამ სპეციალისტებს, ვიცი როგორ კუთხით მუშაობს, მაგრამ მე ერთ მაინც ვიტყოდი, ანუ ეს უკვე მაყურებლის გასაგონად, რომ ხალხო, ის არის შოუ და რეალური სულ სხვა არის სივრცე, სადაც თქვათ, კარგი დავიწყოთ გადა ვინაცოთ კონკრეტულად გეტყვი. არ მოეწონა ჟიური სამწერს, თქვათ ის შატილი სასულო, მაგრამ მხოლოდ ერთ არხზე ვიტყვი, 2 მილიონი ნახვა აქვს და აი სადაც არ უნდა წახვიდე ბათუმის ბულვარიდან დაწყებული შემდეგ ვიდეოებს ყველას ძალიან ბევრი ნახვა აქვს. კი, აჰა, და ვიცი რატო. აი მართლა არ ვიცი რატო აქ თამდები. ნახვა რა თქმა უნდა, ერთს ვიტყვი რომ კიდევ ანუ კრიტიკა არის ძალიან და მე კიდე ისე მიყვარს კრიტიკა, ისე მიყვარს, არ არის პრობლემა. ანუ ხატია, ბევრი კრიტიკაც გაქვთ, მაგრამ ბევრი ნახვაც გაქვს. აქედან გამომდინარე, რა შეიძლება ვიფიქროთ, ანუ ხალხი კი ნახულობს ამ შენს ვიდეოებს, მაგრამ მოსწონთ თუ არა?
ნაწილს მოწონს, ნაწილს არ მოწონს, ნაწილს არაფერი არ მოწონს. პირდაპირ ვიტყვიდი ახლა თუ ვიღაცა საერთოდ არაფერი არ მოწონს, ახლა არც მის შემოწონს და არც გრიშა და არც მის ნათესაობა და არც ბიძინა და არც ესთებიც არიან, ხო? ანუ მე არ მაწუხებს ეგ თემა. მე ძალიან მიხარია მაგალითად ახლა სამი დღის დადებულია ის კლიპი და დღეს ჩამიარა მანქანამ, რომელსაც უკვე მანქანაში ჰქონდა ჩართული ეს სიმღერა და ხალისობდა. ზოგადად როცა ეგეთი უარყოფითი რაღაცები ხდება ხოლმე, ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს ადამიანზე, ზოგს ოჯახს უნგრევს ეგეთი რაღაცები, ზოგს ახლობელ ადამიანებს აკარგვინებს და მაინტერესებს, შენ თუ ყავს ისეთი ადამიანები, რომლებიც გვერდში გიდგანან და ამ ყველაფერს პოზიტიურად და ღიმილით იღებენ. რა თქმა უნდა, მე მყავს ოჯახი პირველ რიგში, რომელიც არის ჩემი ციხესიმაგრე, მყავს საკმაოდ დიდი ოჯახი, ხუთი დავართ და ნუ რა თქმა უნდა მთელი დიშვილები და გამრავლებული და ძალიან ისეთი, მყავს ძალიან კარგი სანათესაო, რომლებიც ამ კრიტიკას იღებენ ძალიან ჯანსაღად და ჩვენ არა გვაქვს ამაზე გართულება. აი მართლა არა. ასე რომ აი გვერდით ყავს ძალიან დიდი ციხესიმაგრე. კი, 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 ნუ არა. კი, კაცო. ახ მეტყვა ნუკნას მე ახლა ოდნავ ავღელდე. აი მაშინ დაწუნებული ხარ. ის ისიც ნახე რა თქვენი შვილი ამ ყველაფერში გიჭერთ მხარს და ოპერატორიც არის ხოლმე თქვენს რეჟისორიც. ხო, თქვენს კლიპებზე რეჟისორიც და ასე. ხატია ცოტა ხნ შევისურვებ ზარი არის ეთერში და გავაგზავნოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. საწუხაროდ გაიცა, მაგრამ ისე დაგვირეკავს ჩვენი მაყურებელი. ხო, ნუ განაგზოთ იქ რომ ანუ ჩემი შვილია, კი ბატონო, ჩემი შვილი არის პროფესიონალი. მოგესალმებით. რაღაც პრობლემა აქვს ჩვენს მაყურებლის ტელეფონს საუცილებლად. შეიძლება უჯდება. აა, შესაძლოა, რაღაც პრობლემა არის. ანუ ეს ძალიან დიდი პლუსია ცხოვრებაში, როცა შვილი ამხელა რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არა მარტო შვილიც, დედაც, ნუ არ ვიცი, ძალიან ისეთი ისე ზარი. მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. გამარჯობათ. რა ქვიათ, საიდან ვიკავშირდებით? ნათია, სენაკიდან გირეკავთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ ნათია. სენაკიდან. ნათია, არაჩვეულებრივი სტუმარი გყავს ეთერში. იცანით ვინ არის ჩვენი სტუმარი? დიახ. გაქვს მისი კლიპები ნანახი? სიმართლე გითხრათ არა, მაგრამ ისე მისი რო კარგია. ანუ ისეც ცნობ ხო ჩვენ სტუმარს? კი, როგორ თქვა უნდა. შეიძლება, ნათია, სენაკი ძალიან მიყვარს და ჩემგან ძალიან დიდი მოკითხვა გადაეცით. დღემდე მაქსო სენაკის მაყურებლის ძალიან დიდი სიტყვა. კი, ასევე ძალიან გიყვარხართ ყველას. ნათია, რაიმე სიმღერას ხომ არ მოითხოვდით? აი ძალიან მინდა არამიაშვილი თუ თუდად არ გამიკეთ ახლა ეთერიდან ვინც მიყუ მომღერალი გიზით კი, მაგრამ გასაგებია, ვინმეს მიუძღვით? აუცილებლად. კარგით, ვის მიუძღვით? აა, საერთოდ მომწონს, მიძღვით არავით. კარგი, ჩვენ მოგიწვით მაშინ ამ სიმღერას, დაგემშვიდობები, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვიკავშირეთ. დიდი მადლობა, დიდი. ვეცდებითო თქვენი მოთხოვნა აუცილებლად შევასრულოთ. ნახვამდის. გავაგრძელოთ. მოდი გადავიდეთ ახლა კონკრეტულად ამ კლიპზე. სხვათა შორის ამ კლიპმა მარტო შენ კი არ მოგიწონა ხახმა, ეს ბიჭები ძალიან კარგად მოგვეწონა. რა თქმა უნდა, შენიერი გათვლა იყო, დიახ. ხო, შენიერი ბიჭები ყავდა ესეთი სიმპათიურები, სპორტსმენები რაღაცა. მოდი გითხარი, ვინ არიან ეს ბიჭები რა, როგორ დაითანხმე კლიპში მონაწილეობაზე? ზოგადად სპორტსმენები, მე თვითონაც სპორტსმენი ვარ, ძალიან რთული დასათანხმებელია კლიპებში გადაღებაზე და თუნდაც აი აქ მოვიყვანო და კამერასთან დავსო, ძალიან ცხვენიათ ხოლმე და უჭირთ ცოტა ჭირს მათი დათანხმება. შენ როგორ მოახერხე? გააჩნია როგორ შესთავაზე? არა, მოდი დავიწყოთ ახლა ვინ არის. გამარჯობათ. მოგესალმებით. ალო. გამარჯობათ. გამარჯობათ. საიდან გიკავშირდებით? ხაშური საიდან, სოფელ ვაყიდან. ხაშურის მოვიკითხათ ხაშურს დიდი სიყვარული. თქვენი სახელი გითხარით? თინიკო ვარ, ერმისანი? ლილიკო, ვერ თინიკო ხართ? თინიკო ვარ. მაბაძი თინიკო რატომღაც ვერ გიცანით? თქვენ თუ იცანით ჩვენი სტუმარი? სხვა შეიძლება თინიკო არ ჩვენი ერთგული მაყურებელი. ძალიან მაგარი. კი, ვიცან. როგორ ძანებით ხატია? ძალიან კარგა, ძალიან კარგა, ძალიან პოზიტიურად და აი ენერგიულად. ხაშური როგორ არის?
კარგად, კარგად განწყობაზე ვარ, რა. ძალიან კარგი და თუ ცოტა განწყობა შენელდება, გირჩევთ რომ ჩემი ახალი კლიპი ნახოთ, ნამდვილად პოზიტივით აგავსებ. და მინდა რომ ჩემი ახალი კლიპი გაუშვოთ ამ წუთში. კარგის გაუშვოთ, დაგემში გავაბი თინიკო, მადლობა რომ დაგვირეკეთ. და ჩვენი დიდი სიყვარულით. დედა ჩემსა ჩემშვიდეთ. კარგი ბატონი უძღვარ. ნახვამდის. როგორ ჩანს თრიალეთის მაყურებელს ყარები ვარ ძალიან ანუ თრიალეთი მე ყვილად არ მიყვარს ხო ძალიან კარგი თრიალეთი რო გიყვარს ჩვენს გვიყვარხართ თქვენ აუცილებლად კარგი ხატი ახლა გავუშვათ კლიპი კი ბატონო და მაყურებელსაც უნდა დავემშვიდობოთ იმიტომ რომ დავაგვიანეთ სამწუხაროდ მოსვლა და ჩვენ არაუშავს ეთერს გარეთ ვისაუბრეთ სხვადასხვა საკითხებზე რაც ვერ ეთერში ვთქვით ისე ვთქვათ მოდით ჩვენ დაგიტოვებთ კლიპს მოусმინეთ დაგეკი პოზიტიურ განწყობაზე ჩვენ კი დაგემშვიდობებით ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებდით და ხვალ უყურეთ SMS მიქსის ეთერს ჩემი კოლეგები შემოგიერთებიან მადლობა ნახვამდის მადლობა